მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი. ძუნწი ვასო პლაჟზე. შემოდი, შემოდი. ზვაზე არ მიყაფა, ზვაზე არა, წუწურაკი ხარ. არ არის ზვა? აინე რა კარგი. ოღონდ მაგარი მარტო თბილისის ზვაზე ვარ ნამყოფი და. გიხარი ენე დიკა. მოდი დედა უხურა, უხურა. ნაჰა. წამოწექით. აკ რატო, ცოტა ახლოს ზვა. არა, არა, ზვა. ზვასთან არ მიხვდი, შეიძლება ფასიანი იყოს, ავის მე. აი. ზვასთან ახლოს არ მიხვდი, შეიძლება ფული გამომართონ ამაში, მაგის ფული არ აქვს. ხო ჩამოგეყონეთ, ჩამოგატრიეთ ბათუმში. აი რა мама, აბა რისთვის ჩამოუვედი ზვაზე? დაძექი აქ, დაძექი აქ. არა, რო წამოგვიყვანე ზვაზე, მაგისტის მადლობლები ვართ. ასე. ეხა უყურეთ. მე რო ვარ დაიწყოთ ბოდიალი. წყალში არ ჩავდივართ. გაიმეორე, ბიჭო. წყალში არ ჩავდივართ, წყალში არ ჩავდივართ. ვასო, აა ის ტელევიზორში რო გამოაცხადეს, რომ შეიძლება დაბინძურებული იყოსო მაგიტომ, ვასო? არა, მაგიტომ არა. წყალში რო ჩახვალ, მე მოგშივდებათ, რომ მოგშივდებათ, მე ფულია საჭირო. აი შამოვედი აბა. ხო წუწუნი უკვე. თელეში ხო გაჭამე ბიჭო. უჯერა ჩამოვსულვართ უკვე დაიწყო. აი სუ ეხა რა დაისვენებს ამასთან ერთად? რა ამას თუ დასვენება ქვია კიდე. ამაზე არ დაწვეთ კიდე. ხო. ამაზე არ დაწვეთ. არ წვეთ. ამას აქირავებენ. შობენ ძაღლები, ათილარი რა ამბავია. ბათუმში რო ჩამოგვიყვანე ვასო დასასვენებლად, მაგისთვის ძალიან მადლობლები ვართ. აბა რითი ხარ უკმაყოფილო? სახეზე გეტყობა რომ უკმაყოფილო ხარ რაღაცით. დრითით და ფეხით რო ჩამოგვიყვანე და ხუთი დღე რო გზაში ვიყავით იმით. აღარ მივარგა ფეხები. სამაგიეროდ აქედან წავალთ ავტობუსით. ვაიმე როგორ მიყვარს. ბათუმის გასასვლამდე წავალთ ავტობუსი და იქიდან შევბეროთ ფეხით ისევე. აი. აი, იქით არის ბიჭო ზღვა, იქით. ალამაზი ზღვა ყოფილა მართლა. ნა, მოგეწონა ხო ზღვა? ადგები ახლა, შენს ადგებით ამუნა და თუ რამე ალუმინის ქილას დავინახავთ. ხო. შევაგროვოთ. ვაიმე როგორ მიყვარხარ ვასო, აი როგორ ზრუნავს мама გარემოზე. გარემოზე კი არა, ალუმინი არის ფული. ფული არის, ალუმინი არის თო ფული. რო ავაგროვოთ ალუმინის ქილები 1 კილო, 1 კილო ალუმინი უდრის 2 ლარს. ორი ლარით მოგვივა 10 აჭარული ხაჭაპური. აბედი? 10 აჭარული ხაჭაპური. კი, მოგვივა. ვიზუალურად წარმოსადენ. აი, ფიროფილა. ვაიმე. რა ხდება? მე გვიწი მას აპირებს. არა, ბიჭო, რა ჩემს აპირებს? ავიშარეთ, ავიშარეთ. მზე არ არის, მამა. არა, გაგვიალებული, რა. ალხა ეთყობა იმ ხელა ტალგები მოდისობა ბავშვი არ წაგვარცხავს კაცო. არა, ადე ხმა, ადე ხმა. რა არის ხვა? ვასო, რა გინდა? ადე, ადე ხი, შეშობრა, ადე გოგო, სიმინდი მოდის და მოითხოვს, ეხა ადე წავედით. სიმინდი მოდის. სიმინდი მოდის, ხო ვიცი და მოითხოვს ეხა. მე უყიდე ბავშვს. არ მომდა, რა თქმა, სიმინდი არ მომდა. ბერავს, სიმინდი ბერავს. აი მე. არა, სიმინდი ბერავს. აბაცელი სიმინდი, ცივისასმელები. უყიდე ბავშვს, ერთი სიმინდი რა იქნება? 10 თეთრს მოგცემ. ხო. აგერა. კიდულობს რა საყვარებია ნახე, мама. 5 წი ყופה. და აქ აღარ ჩამოიარე. აქ აღარ ჩამოიარე, შოლი გძიწადი. ეს აი ჭამელია ჩემი შული და მოითხოვს, მიდი კიდე გეკონდო. რაკენი უყიდე ვასო? ისა უმიაგ ჯერ მოსახარშადია. არა, დიუმი, კარგი სიმინდი მოდი ბიჭო. კა, ვასო უყიდე. ხო, სიმინდი. სიმინდი და სიმინდი. არის სიმინდი. სამი ლარი. 3 ლარი, აი ბინისფასი კი არ მეკითხავ. 3 ლარი სიმინდი რა ამბავია ბიჭო? აა, 1 სიმინდი ღირს 3 ლარი. და ისე რა გამე მარცვლებად რომ ვიყიდო ისე რა ღირს? მარცვლებად ხო თვითონ მარცვალი რა იყიდება? 1 მარცვალი არასდროს არ გამიყიდია, მაგრამ ახლა გამიდი. 20 და 20 თეთრია ყופה ერთმანეთს. 20 თეთრია ყופה და 20 20 მარცვალი, ხო? აი დიდებს აგირჩევ თუ გინდა. აი 20 მარცვალი. მომეცი? ცოტა მომეცი და დაამატე. აი მოტეხე. დაამატე, დაამატე ესეც. აჰა. мама мама ეგრევი არ გადახლანხო ეხა გამოიზოგე მადლობა мама გამოიზოგე აუ მა ბარემ აქ არის და წყურია რა რა წყურია წყურია სანამ წავიდა რა წყალი თბილისში ხო დალი წყალი გაცო თბილისში დალია წყალი რომ გამოვიარეთ ფეხით მერე ზესტაფონში მოგშივდა იქ არ გაჭამე ყავა და უნდა და შეიძლება და არ დალია არ დავალევინე არა წედანი ზღვის წყალი დავალევინე და შეიყო და უფრო მომაწყურა აი აზრია აქედა რომ წავალთ 20 ლიტრიანით წავიღოთ ზღვის წყალი. თბილისში რა ჯანდაბა თმინდა ზღვის წყალი. ბორს რო გავაკეთებ მარილი არ დაჭირდება. მარილი რა ღირს? 2 ლარი. 2 ლარი? 10 10 აჭარული ხაჭა. სიმსასმელები. ჯიგარო, აქ თხალ გამოიარო, კაი? იქით იქით არიან ფულიანები ყველა. აბა სიმსასმელები ხო არ გინდათ იმეს? არა, არა, აქეთ არის არული, წადი. мама, ეხა შე რა გელიცი? სიმინდი. ის ხვები ნახე ერთი რიყის ხვები თუ არის ისაცხელი?
ცხელია ქვები მა. კარგად ნახე, ცხელია, მოსინჯე. ბიჭო, ყველა ქვა ცხელია, ნახე როგორ ანათებს ზე. ცხელია, კი. ცხელია. თამარ, ის ორი კვერცხი მიეც და ბარემ ტაფონწვარი გავაკეთოთ რა. კარგი ბიჭო, რა ტაფონწვარი რა, დადიალო. ტაფონწვარი, ძიო სიტყვა, ტაფა და მწვარი. კარგი ვასო რა, რა კვერცხი შევწვათ? არ მინდა ყოველთვის. დასასვენებლად ვარ ჩამოსული და შეგვარგენ. დაისვენე მერე მე გიშნით. ხო შეიძლება რა. დაისვენე მე გიშნით რა მე ეს. აა. რა თქმა უნდა ის იმინდი გვაქვს. ვასო, მოდი ჩამომიჯე კიდე კაი აზრი მაქვს ერთი იდეა მომივიდა, მოდი. ბიჭო. თურქეთში ხო არ გადავიდეთ, ა? აქედან? ხო. თურქეთი? შენც მოგივიდა ხო ეგ აზრი ხო? რა, რა აზრი? ნუ გავყიდოთ ეს. ვინ უნდა გავყიდოთ, კაცო? აი, მამლუქებს ყიდით, ესო გავყიდოთ და უჭირს. აი, ხა არ მომიშალო ვასო. აი, რა იყო? აა, ბაბა, ბავშვი სტამბულის ბაზარზე უნდა გავყიდო? რა მოხდა, ვითო? ხუჩა როგორ ჩალაგდინეს, ესო გავყიდოთ, რა მოხდა? რა ბავშვი გავყიდოთ, რა ბავშვი გავყიდოთ, ვასო? დეიდებო ვიდეებო დამეხმარეთ 5-10 ტეტრი. ე ბიჭო, მომე 10 ტეტრი დამეხმარე. შენი ბიჭო ვინ არის? მოიცა რა გითხრა ახლა ისეთი 10 ტეტრი გთხოვა ადამიანმა რა მოხდა? ტვიტერის წილი ხوار გადმოგიფორმო კიდე. არა, დამი. 5 ტეტრი დამეხმარე მომე. არ 5-ს არ გაძევ, კარგად იყავ დადი. მომე 5 ტეტრიე, შეგაფურთხე ფიცოდე. შემაფურთხე არ მოგცემ. შეგაფურთხე და რა ხდება? მიდი ხა შემაფურთხე არ მოგცემ. გიჟი არის ეს ვინ არის? გიჟი არ, მოდი გიჟი არ, შემაფურთხე მოდი. ე არ მინდა გამომარჯვე 5 ტეტრი. კარგი დაანებე ვასო თავი, გამოდი აქეთ. კარგი, კარგი ვიცია და იქით მომცა ფული. აი! აი! ხაჭარული ხაჭაპური მოგდის. აჭარული ხაჭაპური არ მოგდის. 80 ტეტრი არ მოგდია. აუ ისე აი აჭარულზე გამახსენდა ახლა აი მომშივდა რაღაცნაირად. აუ მე შევწამით თან გამოსვით მან დიდი. და ხშია. ქვე რაგონიათ რომ მამიკო ისე წამოვიდა აქ რომ ეგ არ გაითვალისწინა? ე რა? დაასაკეთებ ვასო რა ხდება? დაასაკეთებ და თევზი. რა თევზი? რომელი თევზი გინდათ? მოიცა ერთი წამი გაჭერდი ახლა. ა ანუ სანამ არ დაიჭერ მანამდე მშივრები უნდა ვიყოთ? რაც მე ცილაპარაკებ მითუბრო დითხას დარჩები მშიერი თევზაობას სიჩუმე უყარს. ფაინე, წამოდა თუნა მე გაჭმევ მაგ შვილოფულს. ო შვინარიო. ეს ელოდოს. შუ. ეს ელოდოს თევზებს წამოდი. დელფი, თუ დავიჭინე? გიში. ერთი კვირა გულა. აჭრო შენსას. მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი.